კორის რამდროობამ ქალაქში ცენტრში მდებარე ოლიმპიური კედელი დაანრია მოსახლეობის განცხადებით მის ნაცვლად ბავშვთა ცენტრი შენდება თუმცა ობიექტზე მომუშავე მუშებმა არ იციან ისი დაქირავებული არიან და რას აშენებენ კედელი გასულ წელში და ქართლის გუბერნატორმა ზურაბ არსოშვილმა ააშენა გვერდიგვერდ ქართულ და ინგლისურ ენებზე საქართველოს ყველა ოლიმპიური ჩემპიონის სახელი და გვარი იყო მითითებული ასევე სპორტის სახეობა რომელშიც მათი ოლიმპიური ოქრო მიიღეს კედელზე ამ რეგიონის ორი ლეგენდარული სპორტსმენი შოთა ჩოჩიშვილის და შოთა ხაბარელის გვარებიც იყო ამოტიფრული ო ვერი მაგანდის შენებულობა რომ იდის და დაინდა მაგის დაנגრება შეიძლება დაგაცო არ შეიძლება ახლა რასა შენებულობა აი მე გარიჩი ძოგი გარიჩა ძოგი გახიჩ რესტორანიო ძოგი გახიჩ რავი რა საგამსა რომ კარგად ახეთ